რამოდენიმე დღის წინ გარდაცვლილ თელავის თეატრის ყოფილ რეჟისორს თელავის კოლეგები იხსენებენ და მას დადებითად აფასებენ. თელავის თეატრის მსახიობების თქმით, ნუგზარ ლორთქიფანიძის თელავის თეატრში მთავარ რეჟისორად მუშაობა თეატრისთვის წარმატებული იყო. შეგახსენებთ, რომ ცნობილი რეჟისორი ნუგზარ ლორთქიფანიძე რამოდენიმე დღის წინ გულის შეტევით გარდაიცვალა. ნუგზარს ჰქონდა ერთი თვისება, რომ იმ თავის დიდ ნიჭიერებას, თავის დიდ აი შინაგან სამყაროს რატომღა თითქოს არ აქცევდა ყურადღებას და ყოველთვის ჩრდილში და გვერდით ყოფნას ამჯობინებდა ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ მას ამისთვის არც ენა აკლდა, არც საუბარი აკლდა, არც ვთქვათ სხვისი პატარა ისეთი კარგი გაგებით გაკილვა და გაკიცხვა და ასე შემდეგ. თელავის თეატრთან ძალიან დიდი ღვაწლი აქვს მას. 1975 წელს ჩამოვიდა მთავარ რეჟისორად და თითქმის 7 წელიწადი იყო, 6-7 წელიწადი იყო აქ მთავარ რეჟისორად და თამამად ვიტყვი, რომ აი ის პერიოდი ნუგზარ ლორთქიფანიძის თელავის თეატრში იყო შესანიშნავი ბრწყინვალე პერიოდი, სიახლის შემოტანა, აბსოლუტურად დაემატა კიდე ახალგაზრდა მსახიობთა შესანიშნავი ნაკადი და აი ამ სულ ყველაფერმა შექმნა ის, რომ ისედაც უკვე სახელოვანი და დიდებული, ვთქვათ, ჩვენი წინაპრების მიერ მოტანილი თეატრი ნუგზარ ლორთქიფანიძის მთავარ რეჟისორობის პერიოდში გახდა კიდე უფრო ძლიერი. დაებადა სურვილი, რომ ითამაშოს. იყო ასეთი გმირი, შოთა ბეჟანიშვილი თამაშობდა, ისიც აც უკვე ჩვენგან წასული დივანას და დივანა ითამაშა, სპექტაკლი მიდის და ნუგზარი თქვა, მე დღეს ვთამაშობო. და ეს ხდება ძველ თეატრში. უკან წავიდა ეს ნუგზარი, ასე იყო სპექტაკლში და ფეხი ჩაუვარდა მაშინ განათება სცენაზე იყო ხოლმე, განათების ბუდკა და ხო და ჩაუვარდა ფეხი და ჩავარდა და ჩვენ ესე იგი ისეთი ტრაგიკული სცენა მედის, რომ ღვიარება გაგვდის სცენაზე ერთი სიტყვით და ამ დროს ჩავარდა ნუგზარი. ნუ გაოცებულები ვიყავ, აღარ ვიცი და ამ დროს ამოყო თავი, გამოწია ხელი და თქვა, რატომ არ ტირით სიბრალულით გულქვა ქალებო? ნუ ფარდა ორჯერ სამჯერ დაგვიხურეს, ნუ ეს იყო საოცრება. მიუხედავად იმისა, რომ ის წავიდა და თეატრში არ მუშაობდა წლების განმავლობაში, ხშირად ჩამოდიოდა პრემიერებზე და თავის აზრს უშურველად და დაურიდებლად გამოხატავდა ხოლმე. ის არავის არის, რაც მოწონდა, აშკარად გულით მოწონდა და ბევრჯერ აქვს ეს გამონათქვამი ეთერში თუ პრესაში და ყოველთვის იყო გულშემატკივარი თელავის თეატრის ხო თემამ აღნიშნა, რომ არა თუ ღვაწლი, ვერბერთელა ღვაწლი აქ თელავის თეატრში ნუგზარ ლორთქიფანიძეს, გარდა იმისა, რომ ის არაჩვეულებრივ და საინტერესო სპექტაკლებს გამდა, ის იყო ყველას მეგობარი, ის იყო პედაგოგი, ის იყო ამხსნელი. მას ჩამოვიდა თუ არა თელავის თეატრში ჯგუფი ჩამოიყვანა, რომელიც ჯგუფიც დღესაც მოღვაწეობს და სამწუხაროა, რომ ასე გარდაიცვალა უეცრად, იმიტომ ის გარდა იმისა, რომ კაი რეჟისორი იყო, კაი პედაგოგიც იყო.